მოგესალმებით, ძვირფასო მერვე კლასელებო. მე ნინო ვარ, ქართულის გაკვეთილი დაგეწყოთ. განაწყოთ ფიქრისა და მსჯელობისთვის. ვინ არის ილია ჭავჭავაძე? ძნელი წარმოსადგენია საქართველოში ადამიანი, ვისაც ეს სახელი და გვარი ერთხელ მაინც არ ჰქონდეს გაგონილი. ან უბრალოდ სახელი ილია. დედაქალაქში, დიდსა თუ პატარა ქალაქებში, დაბებში, გვაქვს მისი სახელობის ქუჩები და გამზირები. არაერთი დაწესებულება ატარებს მის სახელს. გვაქვს ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი. თქვენ რომ მიკითხოთ, აუცილებლად გეტყვიან, რომ ილია იყო დიდი ქართველი მოღვაწე, დიდი საზოგადო მოღვაწე, რომელსაც ბევრი რამ აქვს გაკეთებული ერის განვითარებისა და წინსვლისთვის. რომ მისი ღვაწლი არის ფასდაუდებელი. მაგრამ აი კონკრეტულად რა გაუკეთებია, რითი დაგვამახსოვრა ამ ადამიანმა თავი, რა მოასწრო თავისი ცხოვრების განმავლობაში, რითიც აი ესეთი ღრმა კვალი დატოვა ჩვენს გულებში და ისტორიაში. უკვე ვთქვი, ერთ გაკვეთილზე და კიდევ უნდა გავიმეორო, რომ მისი გაკეთებული საქმეების ჩამონათვალისთვისაც კი არ გვეყოფა ჩვენ 15 წუთი. მე ამ გაკვეთილზე შევეცდები მისი მრავალფეროვანი, მრავალწახნაგოვანი მოღვაწეობიდან რამდენიმე ასპექტი გამოვყო და გარკვეული წარმოდგენა შეგიქმნა მასზე. ბიოგრაფიის გაცნობა რამდენიმე მიზეზით არის საინტერესო. შენ შეიძლება გაგიჩნდეს კითხვები: რაში მჭირდება, რას მატებს ეს წინა საუკუნეებში მცხოვრები ადამიანების ბიოგრაფიების გაცნობა? და აი ამ კითხვაზე ასეთი პასუხი მინდა გაგცემ. დიდი ადამიანების ბიოგრაფიების კვლევა, დაინტერესება მათი ცხოვრებით საშუალებას გვაძლევს მივიღოთ და გავაანალიზოთ ახალი ინფორმაცია. შენ ასევე ამ პროცესში იკვლევ ისტორიულ მოვლენებს და გარკვეული წარმოდგენა გექმნება ისტორიულ დროსა და ეპოქაზე. შენ აკვირდები ადამიანების ქცევას, მათ მოქმედებას, ცხოვრებისეულ გამოცდილებას. როგორ იქცეოდნენ ეს დიდი ადამიანები ამა თუ იმ ცხოვრებისეულ სიტუაციაში? რა სისუსტეები ჰქონდათ? როგორ ძლევდნენ ამ სისუსტეებს, ამ დაბრკოლებებს და როგორ აღწევდნენ თავიანთ მიზნებს? ახლა ორიოდე სიტყვა საკუთრივ ჟანრის შესახებაც. ბიოგრაფია ადამიანის ცხოვრების აღწერა და ბიოგრაფიული თხრობა რამდენიმე სახისა შეიძლება იყოს. მაგალითად, შეიძლება იყოს ბიოგრაფიული მხატვრული ტექსტი, შეიძლება იყოს დოკუმენტური, შეიძლება მხატვრულ დოკუმენტური. თუ კი შენ დაინტერესდები 19 საუკუნეში ქართველი მოღვაწეების ცხოვრებით, შენი ასაკისა და ინტერესების გათვალისწინებით, მე გირჩევდი წაგეკითხა აკა მორჩილაძის არჩეულებრივი წიგნი „ქართულის რვეულები“, სადაც აკა მისთვის ჩვეული ოსტატობით გვიამბობს ამ დიდი ადამიანების შესახებ. ეს წიგნი იმითია საინტერესო, რომ აქ არ არის მშრალი ფაქტები, აქ არ შეხვდება მშრალი წლები. აკა საუბრობს მე-19 საუკუნის დიდ ქართველებზე, აღწერს მათ ყოველდღიურ ცხოვრებას, აი როგორები იყვნენ ისინი ახლობლებთან, როგორ იქცეოდნენ, რას აკეთებდნენ, რა სისუსტეებს ავლენდნენ, როგორ აღწევდნენ თავიანთ მიზნებს. დღეს მე ილია ჭავჭავაძის ბიოგრაფიიდან მინდა რამდენიმე ეპიზოდი გაგაცნო და სწორედ აკა მორჩილაძის ამ წიგნიდან პატარა ამონარით წავუმძღვარებ ერთგვარ ეპიგრაფად გაკვეთილს. ისიც მინდა გთხოვო, სანამ გადავალ ილიას ბიოგრაფიაზე, რომ დამოუკიდებლადაც განაგრძო კვლევა. ძალიან საინტერესო იქნება, თუ კი შენი კუთხის, რაიონის, სოფლის თუ ქალაქის რაიონულ ბიბლიოთეკებში მიხვა, ბიბლიოთეკარები ასე დაგეხმარებიან, რომ მოიძიო საჭირო მასალები, იქნებ რაიმე ამბავი და თავგადასავალია დაკავშირებული შენს კუთხესთან. აი ამგვარ კვლევაძიებას თუ გაიღვივებ, მე ძალიან ბედნიერი ვიქნები. აი აკა მორჩილაძეს თავის ქართულის რვეულებში ილიაზე ესეთი რამ აქვს ნათქვამი. ილია ჭავჭავაძე იყო ყველა ქართული საქმის უფროსი თითქმის ნახევარი საუკუნის განმავლობაში. ის იყო ყველა ქართული საქმის წამომწყები, მეთაური, წამყვანი, ათას დიდსა და პატარა ამბავში ჩართული ადამიანი და ეს მართლაც ასე იყო. ხო და მოდი გამოვყოთ ახლა ამ დიდი და პატარა ქართული საქმეებიდან რამდენიმე და შევიქმნათ წარმოდგენა. კერძოდ, გაკვეთილზე შენ გაიცნობ ილიას როგორც განმანათლებელს, როგორც რეფორმატორს და როგორც გამომცემელს. აი ამ ასპექტებს ავიღებ მისი ბიოგრაფიიდან, ნაწილობრივ მიმოვიხილავთ მის ცხოვრებას.
ახლა ასეთი საფიქრალი მინდა მოგცე. აი წარმოიდგინე, შენი თანატოლების ცხოვრება 200 წლის წინ. 12-13 წლის ბავშვები, შენი თანატოლები, დადიოდნენ თუ არა ისინი სკოლაში? თუ დადიოდნენ, რა სწავლობდნენ? საერთოდ როგორი იყო მათი ყოველდღიურობა? არ ვიცი, გაგჩენია თუ არა ეს ფიქრი, ან ეს საფიქრალი ოდესმე, აი ახლა შეგიძლია გადაინაცვლო წარსულში და ცოტა ხნით თვალი შეავლო შენ წარმოსახვაში, რა სურათები იხატება. ჩემი მხრივ, მე შემიძლია გითხრა, რომ განათლების მიღებასთან დაკავშირებით საინტერესო და დამაფიქრებელი რა არის? აი შენ დადიხარ სკოლაში. დღეს საქართველოში 6 წლის როდესაც გახდება ბავშვი, გაუცილებლად უნდა მივიდეს საშუალო სკოლაში და დაიწყოს სწავლა. განათლების მიღება მისი უფლებაა. ასე არ იყო მე-19 საუკუნეში. განათლების მიღების საშუალება და შესაძლებლობა ჰქონდათ დიდგვაროვნებს, არისტოკრატული წრის წარმომადგენლებს და საყოველთაო არ იყო განათლება. ძალიან ბევრი ბავშვი იყო განათლების უფლების მიღმა დარჩენილი. მე მეცაც გეტყვი, წერა და კითხვაც კი უმრავლესობამ არ იცოდა და ძალიან ცოტა იყო ისეთი ადგილი, სადაც ადამიანებს შეეძლოთ დაუფლებოდნენ რაიმე პროფესიას ან რაღაცა ესწავლათ, შეემეცნებინათ. განათლების მნიშვნელობაზე ფიქრობდა ძალიან ბევრს ილია. მხოლოდ განათლებული ახალი თაობა წარმოედგინა ქვეყნის გაძლიერების საწინდარად. უნდოდა ბევრი ბავშვისთვის შეექმნა ისეთი პირობები, რომ მათ შეძლებოდათ წერისა და კითხვის შესწავლა. მე-19 საუკუნეში, 151 წლის წინ, საქართველოში დაარსდა წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოება. დააკვირდა თვითონ სახელი ამ საზოგადოების გეუბნება, რა მიზანს ემსახურება. წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოება. მიზანი უმთავრესი იყო მოსწავლეებისთვის მიეცათ საშუალება, რომ მათ მიეღოთ განათლება. პირველი თავმჯდომარე ამ საზოგადოების იყო დიმიტრი ყიფიანი და ილია მისი მოადგილე გახლდათ, მაგრამ შემდგომ მრავალი წლის განმავლობაში ილია ჭავჭავაძე ჩაუდგა სათავეში ამ პროექტს. ვინ იყვნენ მასთან ერთად? შენთვის ძალიან კარგად ნაცნობი აკაკი წერეთელი, იაკობ გოგებაშვილი, ნიკო ცხვედაძე. აი ეს ადამიანები ერთად მუშაობდნენ და ფიქრობდნენ რაზე? რომ ახალ თაობას, ახალგაზრდებს, ბავშვებს ჰქონოდათ სკოლები. ისინი არსებდნენ სკოლებს, უზრუნველყოფდნენ სკოლებს მასწავლებლებით, მასწავლებლების გადამზადებაც საჭირო იყო, იმიტომ რომ იმ სკოლებში ვიღაცას უნდა ესწავლებინა. არაერთი მნიშვნელოვანი რამ გაკეთდა წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების თაოსნობით და დახმარებით. მას წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების მეთაურობა მისი ერთ-ერთი საზრუნავი გახლდათ. Ну, განათლების მნიშვნელობაზე ილიას ბევრი აქვს ძალიან დაწერილი თავის პუბლიცისტურ წერილებში. ერთ-ერთი წერილი წინა კლასებში ნასწავლიც გაქვს, წინამძღვრიან კარის სკოლის გახსნაზე რომ წარმოთქვა ილიამ. მე ახლა აღარ მივუბრუნდები, ამას კარგი იქნება თუ კი თავად გაიხსენებ და ჩახედავ წინა კლასში გავლილ მასალას. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რაც ილიას თაოსნობით გადაწყდა, იყო ენის რეფორმა. რეფორმა ნიშნავს გარდაქმნას. რა შეცვალა ილიამ, რას უწოდებთ ენის რეფორმას? ახლა ქართულში ჩვენ გვაქვს 33 ასო ბგერა. ილიას დროს ანბანში იყო 38 ასო ნიშანი. და ილიამ აი ესე გეკნება გაგონილი 500 ამოიღო. რას ნიშნავს ეს 500-ს ამოღება? როგორ შეიძლება ანბანიდან ამოაცალო 500? ამის შესახებ შევეცდებით შევიქმნათ გარკვეული წარმოდგენა. იმისთვის რომ კარგად გავიაზროთ რანა ბიჯი გადადგა ილიამ, რა გააკეთა მან, რას უწოდებთ ჩვენ ენის რეფორმას, მოდი გავიხსენოთ ესეთი მარტივი საკითხები, რაც წინა კლასებში გაქვს შესწავლილი. ვიცით, რომ სიტყვა შედგება ბგერებისგან. ბგერას წარმოვთქვამთ და გვესმის. ბგერის წერილობითი, ანუ გრაფიკული გამოსახულება არის ასო, ანუ ასოთი აღნიშნავთ ბგერას. ასოს ვწერთ და ვკითხულობთ, ბგერას წარმოვთქვამთ, ასოს ვწერთ, ასოს ვხედავთ, ბგერა გვესმის. ეს ვფიქრობ გასაგები და ცხადია, რაც ასევე ცხადია. ქართულში თითო ასო გადმოსცემს თითო ბგერას, აი მაგალითად დედა ავიღოთ, ან ნებისმიერი სხვა სიტყვა. გვესმის 400 და გრაფიკულადაც 400-ს გამოვსახავთ. მას ეს გასაგებია. ახლა რა გააკეთა ილია ჭავჭავაძემ? მან უარი თქვა ისეთი ასოების გამოყენებაზე, რომლებსაც არ ჰქონდათ ფუნქცია, დანიშნულება. და ასეთი ასოები იმ პერიოდში ქართულში იყო აი ეს 500: ჰ, ჲ, ვ, კ,
ხარი და ჰოე. ილია ამბობდა, რომ ამ ხუთ ასოს დანიშნულება აქვს დაკარგული, ფუნქცია არ აქვს. საერთოდ ყოველთვის ძალიან არგუმენტირებული იყო ხოლმე მისი ნებისმიერი ქმედება. აი ესე ასაბუთებდა: კაცის ენა კერძო პირსავით იზდება და ვითარდება. ამ ზდაში იცვლება, როგორც კაცნი ვიცვლებით ხოლმე. ხშირად იქნება, რომ კანონები ერთ დროს საჭირონი, სხვა დროს უვარგისნი არიან ხოლმე. ამიტომ ახალი ენა ძველ ენას არ ჰგავს, როგორც ახალი კაცი არ ჰგავს ძველ კაცსა. მაშასადამე თუ მიბრძანებთ, რომ რადგანაც ძველ წიგნებში ხმარებულა, იმიტომ ეხლაც უნდა ვიხმაროთ ეგასო, ეგ უსაფუძვლო ბრძანება იქნება. როგორც უსაფუძვლოა თქვენი რჩევა, რომ ანბანის თეორეტიკა უნდა ვისწავლოთ ხელოვნებისთვის. მაშ ილია ამბობს, რომ ენა არის ცოცხალი ორგანიზმი და ცვლილებებთან ერთად ენაშიც უნდა აისახოს ეს ცვლილებები. ანბანის ერთი ხელის მოსმით გამარტივება, რა თქმა უნდა, მარტივი საქმე არ იყო, ძალიან ბევრი ეწინააღმდეგებოდა ილიას და ისინი ამბობდნენ, რომ ეს ასოები სინამდვილეში საჭიროა და მათი გამოყენებაც აუცილებელიაო. მე ისევ მიუბრუნდები ილიას არგუმენტს, ილია ამბობდა, აი ესე ეწინააღმდეგებოდა, რომ თავისუფლად შეგვიძლია გამოვთქვათ და სათქმელი, ან გავიგოთ და გავიაზროთ სათქმელი ამ ასოების გამოყენების გარეშე და რას გულისხმობდა. თითოეულ ასოს, ასობგერას ქართულ ანბანში დღეს აქვს სიტყვად განმასხვავებლური ფუნქცია. რას ნიშნავს ეს სიტყვად განმასხვავებლური ფუნქცია? დააკორდი ჩამონათვალი გავაკეთე. ხელი, ნელი, ბელი, გელი, ველი და ეს შეიძლება კიდევ გაგრძელდეს. თითოეული ამ სიტყვისთვის მნიშვნელობას ცვლის, აი ნახე, პირველი ასო. ზუსტად ისე, როგორც ამასოებს აქვთ ფუნქცია, მაგალითად ხ რომ ამოვიღოთ, ძალიან გაგვიჭირდება, წარმოუდგენელია, იმიტომ რომ ხს აქვს სიტყვად განმასხვავებლური ძალიან მნიშვნელოვანი მისია აკისრია მას. აი ესე არის 33-ვე ასო დღეს ქართულში. მაგრამ იმ ჩამოთვლილ ასოებს იგივე ფუნქცია დაკარგული ჰქონდათ. და რა იგულისხმება? აი მაგალითად მე-19 საუკუნეში ომონიმური სიტყვები ხელი და ხელი იწერებოდა განსხვავებულად. დააკვირდი, როგორ არის დაწერილი პირველი სიტყვა? ქხელი ნიშნავდა, აი ესე გამოითქმოდა, რაღაც ყსა და ხს ნაერთია, ნიშნავდა გახელებულსა და გაგიჟებულს, აი ესეთ ადამიანზე იტყოდნენ, და ხელი ადამიანის სხეულის ნაწილს. და ილიას ოპონენტები ეუბნებოდნენ, აბა როგორღა განვასხვავოთო, შენ თუ ამასოს ამოიღებო, როგორღა განვასხვავოთ, რომელია გაგიჟებულის მნიშვნელობით ნახმარი და რომელი არის ადამიანის სხეულის ნაწილიო. და აქ დააკვირდი ილია არაჩვეულებრივი არგუმენტით პასუხობს, მე წავიკითხავ. ილია ეუბნება ამ ოპონენტებს, ანუ მათ, ვინც ეწინააღმდეგებოდა. თუ ეგრე არის, მაშინ დარიგე ქაღალდის დარიგება და დარიგე დარიგების მიცემა, სხვადასხვა დ-ებით უნდა დაიწეროს, ააგეთ, ააშენეთ და ააგეთ, ვთქვათ, მწვადი, სხვადასხვა ასოებით უნდა დაიწეროს, გავეცი, მითამ სხვას მივეო და გავეცი, ხმა ამოვიღეო, სხვადასხვა ასოებით უნდა დაიწეროს, ესე რომ მივყვეთ 1000 სხვა მაგალითს გიჩვენებთ. მაშასადამე თქვენი თეორიით 1000 სხვადასხვა ასო უნდა შემოვიტანოთ და ჩვენი ახალი მოსწავლენი ძალიან მადლობელნი იქნებიან. ანუ აქ ირონიულად აღნიშნავს. მისი ერთ-ერთი მიზანი, რატომაც მან გადაწყვიტა ანბანის გამარტივება, ესეც იყო, ისედაც უჭირდათ ბავშვებს, ისედაც რთული იყო და კიდევ უფრო ნუ გავურთულებთ საქმესო. და მაშასადამე აი ამ ხუთი ასოს, ამ უფუნქციო ასოებს უწოდებდა ის ამას, ამოღებით არაფერი დაკლებია ამბავს. თუმცა რა თქმა უნდა ილიას ბევრი წინააღმდეგობა შეხვდა. ამ გაკვეთილზე ისე გამოვიდა, რომ ილიას განმანათლებლურ მოღვაწეობას განვიხილავთ, დრო ძალიან ცოტა მრჩება, ამიტომ პუბლიცისტიკაზე გადავალ. პუბლიცისტიკა ლიტერატურის ჟანრია, პუბლიცისტურ წერილებში საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანი საკითხები არის ხოლმე განხილული. ილია იყო უბადლო პუბლიცისტი. როდესაც კითხულობ მის პუბლიცისტურ წერილებს, გასაოცარი საკითხავია. ამთავრებ კითხვას და გინდა რაღაც გააკეთო, რაღაცა იმოქმედო, რაღაცა შეცვალო უკეთესობისკენ. საოცარი ორატორი იყო, არაჩვეულებრივად ახერხებდა საკუთარი ნაზრების გადმოცემას არგუმენტირებულად და დასაბუთებულად. აი რა საკითხებზე წერდა ილია? მე მხოლოდ ჩამოგითვლი იმ სფეროებს, რომელშიც მას საოცრად ღრმა ნაზრევი აქვს დატოვებული. დააკვირდი, როგორი მრავალფეროვანია: ლიტერატურათმცოდნეობა, საკითხები, საქართველოს ისტორიის საკითხები, ეკონომიკის, სახალხო მეურნეობის, საბანკო საქმის, ფინანსების საკითხები. წერილებში ხშირად მიმოიხილავდა პოლიტიკურ საზოგადოებრივ მდგომარეობას და მრავალი სხვა. ანუ საოცრად მრავალმხრივ განვითარებული იყო მისი სააზროვნო
სიურცე თვალსაწიერი. Და ბოლოს, ილიას მოიხსენებენ როგორც პუბლიცისტ, რედაქტორ, გამომცემელს. Აქ აუცილებლად უნდა ვახსენო ის, რომ ილიამ დაარსა პერიოდული გამოცემა „ივერია“. პერიოდული გამოცემა ნიშნავს, რომ რაღაცა პერიოდულობით გამოიცემა. თავიდან ეს იყო კვირაში ერთხელ გამოიცემოდა, შემდეგ გაზეთი იყო, შემდეგ ჟურნალი, შემდეგ ისევ ყოველდღურ გაზეთად იქცა. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ქართული საქმე. ქართულ გაზეთში იწერებოდა და განიხილებოდა ის საკითხები, რაც იმ ისთვის ქართველებს აწუხებდათ. ივერიაში ჩნდებოდნენ ისეთი მწერლების ტექსტები, როგორებიც იყვნენ ვაჟა-ფშაველა, აკაკი წერეთელი, იაკობ გოგებაშვილი, ალექსანდრე ყაზბეგი და ბევრი სხვა. და აიწურება გაკვეთილისთვის გამოყოფილი დრო და მე მხოლოდ ნაწილობრივ შევძელი გარკვეული წარმოდგენა შემექმნა იმაზე, თუ ვინ იყო და რა გაუკეთებია ილიას, აი მხოლოდ ამ საგანმანათლებლო კუთხით და მიმართულებით. არ დაიზარო კითხვა, არ დაიზარო ძიება. გაღრმავე შენი ცოდნა, შეეცადე მოიხელთო ისიამოვნო შემეცნების პროცესით. მომდევნო გაკვეთილისთვის ერთი დავალება მაქვს, საკითხავი: მინდა მოიძიო და წაიკითხო ილიას პუბლიცისტური წერილი, რა გითხრათ, რით გაგახაროთ. დაამუშავე ეს წერილი, ამოინიშნე რა არის შენთვის გაუგებარი, რომელი სიტყვები ან ფრაზები არის შენთვის გაუგებარი. მომავალ გაკვეთილზე ჩვენ სწორედ ამ წერილს მიმოვიხილავთ. ეს გაკვეთილი დასრულდა, მომავალ შეხვედრამდე.